საქართველოს ეკთნის საერთაშორისო დღე აღინიშნა. ამ დღის აღსანიშნავად ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ეკთნებისთვის მიძღვნილი კონცერტი სუხიშვილების სახელმწიფო ანსამბლმა გამართა. ღონისძიების ორგანიზატორმა ევექსმა სამედიცინო კორპორაციაში დასაქმებული ყველაზე უხუცესი ეკთნებიც დააჯილდოვა. საქართველოში ამ პროფესიით 14,000 ადამიანი მუშაობს. და მიულოცოთ დღევანდელი დღე სრულიად საქართველოს ეკთნებს და განსაკუთრებით ჩვენს კომპანიაში დასაქმებულ ეკთნებს, ჩვენ როგორც ყველაზე მსხვილი დამქირავებელი ამ სექტორში, სადაც მუშაობს დაახლოებით 3200 ეკთანი, გადავწყვიტეთ, რომ ეს დღე მათთვის განსაკუთრებული გაგვეხადა და მიგვეწყნა მათთვის სპეციალური კონცერტი, სუხიშვილების კონცერტი და დაგვეჯილდოებინა ის ეკთნები, რომელსაც განსაკუთრებული როლი აქვთ და განსაკუთრებული ღვაწლი მიუძღვით. და მრავალი წელია მუშაობენ პაციენტის უსაფრთხოებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეკთნის პროფესია ჩვენი ჯანდაცვის სისტემისათვის. ისინი ძალიან დიდ როლს თამაშობენ. თუ კი ყოველთვის ვამბობენ, თუ კი ექიმი აკეთებს, ასე ვთქვათ, დიაგნოსტიკას, მკურნალობის კურს განსაზღვრავს, ექიმ ეკთანი ზრუნავს პაციენტზე.